μεγάλη. Τι βέλα πράξη μου, χταράρισες. Σκόλα. Σκόλα, βάτε και πρες πίβελα μου χωτή σε άδω. Δία, πρες πίβελα μου χωτή πάφε πω σκόλα. Χρήτα, σου δεν άχαρη τσχόλεπα, ήτσπέμπα, τκουέντρις, τκουέν άρε ούτε πάφε. Ήμνητ σκόλα, σι χάρτη, ήκνεπιτ μου σταυλεύει, δε ήσταυλεί τσέρα, κύφας. Αλλά του μέτρουιτ, რომელ სკოლაში შემოხვედით თქვენ? პირველი. მეორმოცე საჯარო სკოლა. პირველი რა არის თუ მეტყვით? პირველი? პირველი? კლასი. შენ რა ქვია მითხარი? გიორგი, მე მივხვდი რომ შენ რო პირველი დაიძახე, იგულისხმე პირველი რა? კლასი. დიახ ბავშვებო, თქვენ ხართ ქალა ქუთაისის ნომერ 40 საჯარო სკოლის პირველი ა კლასის მოსწავლეები. ა და აი პირველი ზარიც დაირეკა ბავშვებო, ეს არ აღია თქვენთვის. ზარი იმის ნიშანია, რომ გაკვეთილი იქნება. მეორე დრო დაირეკება ზარი ის რისი ნიშანი იქნება ბავშვებო? რომ გაკვეთილი დამთავრდა. აი ამის ნიშანი არის ზარი. ახლა თუ მეტყვით, ვიცით რომ მოვედით ქალაქის ნომერ 40 საჯარო სკოლაში. აბა ის თუ მეტყვით ახლა თქვენს მას, თქვენ მასწავლებელი ვინ არის? დიდი მადლობა რომ იცით ჩემი სახელი და გვარი. დიახ, მე ვიქნებ ბავშვო თქვენი მასწავლებელი და ჩემი სახელი და გვარი არის ლარი კოპულაძე. მე როდესაც თქვენ სკოლაში იქნებით, დედასავით ვიზუნებ თქვენზე. თქვენ იცით ჩემი სახელი და გვარი. ახლა მაინტერესებს თქვენი სახელი და გვარი. ადიდი სიყვარული შე? ძურა თუ ძურა გათუ ლაქვია ბუხარი ლიკა რა გვარი ხარ გიგიაც აბა შენადეკი ნი სახელი და გვარიც თქვი გვარი არ იცი სახელი რა ქვია ნი მე მგონი ხელაძე ხო არა ხარ აბა შენ რა ქვია და რა გვარი ხარ ამუ გაგერხვიც გერხვიც ადეკი შენ მითხარი ნიგუშა ხაჭა შენადეკი მითხარი გვარი შენ შენ ცოტა ხელად. ცოტა ხელად. ნიგუშა კუჭი. ნიგუშა კუჭი ხვი. ადი ნიგოგლიჩი. და ფიქრა. იმ და კრუპა კრუპრავა. აბა ადი კიდე ისე თქვი ხოჩაბაც. ნინი არჩა. ადი კი ზიანობაცე. მე ვილილი პატელიანი. ხოჩას შენ? უბლიზაშვილი გიორგი. მე მივხვდი ქეთის სიძმარო იქნებოდი, ხო? აბა შენ მითხარი? ხელაძენი. ხელაძენი ნოშე? თაცია ჯა. შე? მაი მიკანი. ბარბარე ლელაძე. ლელაძე. აბა შე? დალიცი. სახელი არის შენი? სახელი რა ქვია? ნიკოლოზი. გვარი? ანიამი. სახში ნიკოლოზ გიძახია? კარგი, დავარკვევ ჩემ გვარსაც. რა არის? აბა შე მითხარ სახელი და გვარი? ნიკუშა სახუაცი. კლება გიორგი. ბავშვო სკოლაში როდესაც თქვენი მომდით? სახელმწიფო მთავრობამ ისრულა თქვენზე და დაგახვედრა საჩუქრები. ახლა მე მინდა გესაუბროთ რა არის თქვენი საჩუქრები. სახელმწიფო თქვენ თითოეულ მოსწავლეს საჩუქრად განმოხსნათ კომპიუტერი ბავშვებო. ახლა მოდით ნახოთ როგორია თქვენი კომპიუტერი. მოდით შეგიძლიათ. ახლა მე გავხსნი ერთ კომპიუტერს. If you want my love, if you really do, don't be afraid, hey, baby. Just ask me, you know I'm gonna get you. Thank you.
გაფრებო ახალი სასწავლო წლის დაწყებას წარმატებული და ბეჯითი მოსწავლეები ხო გავთქვით.